ტურიზმის ეროვნული დაჯილდოება 2015 წლიდან იმართება და მას ფართო საზოგადოება ძალიან კარგად იცნობს. ეს იყო აღნიშნული პროექტის დაბადება სრულიად ახალ და განსხვავებულ და უმაღლეს თამასაზე. რა კრიტერიუმებით ხდება მონაწილეობის შეფასება, რამდენად სანდოდ აფასებს ამას ორგანიზაცია? საბოლოო ჯამში ყველაფერი იქმნება მომხმარებლისთვის. ნამდვილად ესეა, ძალიან ხშირად საკუთარ თავსაც ვეკითხები, თუ რატომ ვარ მე დღეს აქ. რა არის შენი მთავარი სათქმელი ამ პროექტით? სოფლიო რუკაზე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის იმიჯი და ჩვენი ღირებულებები და სულისკვეთება წარვადგინოთ უმაღლეს დონეზე. ეს არის სივრცე და ეკოსისტემა, სადაც ჩვენ აი ამ ერთობლივი სინერგიით ვახდენთ გარკვეული მაღალი სტანდარტების დაწესებას. ვიღებთ ამაღლებულ სტანდარტებს, განათლებულ სისტემას და ძალიან მაღალ დონეზე გადაყვანილ სტუმარმასპინძლობის ინდუსტრიას. თამასას ვაწესებთ. რა თქმა უნდა. შენი აზრით, რა აკლია დღეს საქართველოში ტურისტულ ბიზნესს პირველ რიგში? ერთსულოვნება, თანასწორობა, ერთიანობა. გამარჯობა, მე სოფო აზარიაშვილი ვარ და თქვენ უყურებთ Tourism Talks. პოდკასტი ხორციელდება საქართველოს ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების ფარგლებში, რომლის მხარდაჭერისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებს და აქვე თქვენს გთხოვთ მხარდაჭერა და არხის გამოწერა. დღეს ჩვენი სტუმარია სწორედ ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების მმართველი პარტნიორი ნიკოლოზ სირაძე, რომელთანაც ერთადაც ვისაუბრებ პროექტის მნიშვნელობაზე, მისი განვითარების გზებზე და სამომავლო გეგმებზე. ვეცდები შეგახედოთ ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების კულისებში და უფრო ახლოს გაგაცნოთ ადამიანი, რომელიც ამ პროექტის განვითარებაზე ზრუნავს. ნიკოლოზ, მადლობა სტუმრობისთვის და დარწმუნებული ვარ, მაყურებლისთვის საინტერესო ეპიზოდის მომზადებას შევძლებთ. მოგესალმებით, სოფი, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის აღნიშნულ გადაცემაში მონაწილეობა და ვუსურვებ წარმატებას პირველ რიგში შენს ამ პოდკასტების სერიას, რადგან ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ და ეს ნამდვილად ჭირდებოდა სრულიად ტურიზმის ინდუსტრიას. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა, წარმატებები ჩვენს პოდკასტს და ჩვენს პროექტს. ნიკოლოზ, ტურიზმის ეროვნული დაჯილდოება 2015 წლიდან იმართება და მას ფართო საზოგადოება ძალიან კარგად იცნობს. შენ დაერეკლე კი შარშან აიღეთ, ასე ვთქვათ, ხელში ამ პროექტის მართვის სადავეები. მე-10 საიუბილეო ღონისძიება თქვენი ხელმძღვანელობით ჩატარდა გრანდიოზულად და ძალიან წარმატებით. მე მინდა გავიგო, რა შესაძლებლობები დაინახეთ ამ პროექტში და რატომ გადაწყვიტეთ, რომ ამ პროექტის მესვეურები გამხდარიყავით? მადლობა სოფი ამ შეკითხვისათვის. 2015 წლიდან ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად და მაღალი ინტენსივობით ვაკვირდებოდით აღნიშნულ პროექტს. იყო წლები, როდესაც ჩვენ ვიყავით როგორც მონაწილენი, იყო წლები, როდესაც ვიყავით პარტნიორები და ყოველთვის მუდმივად გრძნობდით, რომ აღნიშნული პროექტი და აღნიშნული ღონისძიება და დღესასწაული ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო სრულიად სექტორისათვის და ასე ვთქვათ წლიდან წლამდე ყველა მოუთმენლად ელოდა ამ ღონისძიებას და ამ დღეს იქმნებოდა ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სინერგია და აღიარება, რომელსაც წლიდან წლამდე პროგრესის გზით გადიოდა თითოეული კომპანია. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ძალიან გვაინტერესებდა, ძალიან დიდი სიხარულით მონაწილეობდით ხოლმე და განვლილ წელს მოგვეცა შესაძლებლობა, რომ სწორ ადგილას და სწორ დროს მოხვედრილიყავით. ქალბატონ მაიასთან მოლაპარაკების შემდეგ და მის ინიციატივით მოხდა ჩვენი, ასე ვთქვათ, შესვლა აღნიშნულ პროექტში და უკვე ერთობლივი ძალებით გამავითარეთ და ახალ ეტაპზე გადავიყვანეთ, რაც სრულიად სექტორმა იხილა განვლილ წელს და ვფიქრობ, რომ ეს იყო აღნიშნული პროექტის დაბადება, ხელახალი დაბადება, სრულიად ახალ და განსხვავებულ და უმაღლეს თამასაზე, რომელიც წელს კიდევ უფრო მაღალი ინტენსივობითა და ახალი ხედვებით განხორციელდა, რამე თუ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა და შევხვდით ქალბატონ ელენე ოთარაშვილს, რომელიც დღეს აღნიშნული დაჯილდოების პრეზიდენტია და ჩვენი ხედვები, ჩვენი ფილოსოფია და გრძელვადიანი ხედვები სრულ თანხვედრაში მოვიდა, რამაც მოგვცა შესაძლებლობა, რომ სრულიად სხვა სინერგიითა და ენერგიით დაგვეწყო აღნიშნული პროექტის კიდევ უფრო მაღალ სიმაღლეებზე განვითარება. ნიკოლოზ, წელსაც როგორც შენ უკვე აღნიშნე, არაერთი სიახლე იგეგმება პროექტის განვითარების მიმართულებით. უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა სიახლეებს ვთავაზობთ სტუმარმასპინძლობის სფეროს? პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი შემოვიდა აღნიშნული დაჯილდოების გარშემო. მართალია, უკვე მეორე წელია, მაგრამ უფრო მეტი ინტენსივობითა და
ინტეგრაციით. ეს არის შეფასების მიმართულება, გამჭვირვალობის მიმართულება და მიუკერძოებლობის ნაწილი. კი, ეს ნაწილი არის ალბათ, რაც ყველაზე მეტად დაინტერესებთ მონაწილეებს და რაც ყველაზე მეტ კითხვას პატებს. თუ რა კრიტერიუმებით ხდება მონაწილეობის შეფასება, რამდენად სანდო დაფასებს ამას ორგანიზაცია. ჩვენ შემთხვევაში ამას უზრუნველყოფს საერთაშორისო აუდიტორული კომპანია. აი ამ კომპანიაზეც რომ ვისაუბროთ და მათ როლზე პროექტის სრულყოფილად განხორციელების საქმეში. Grant Thornton-ი ეს არის საერთაშორისო აუდიტორული კომპანია, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სოფლიო ბაზარზე აუდიტის მიმართულებით. შესაბამისად, მათთან შედგა მნიშვნელოვანი გარიგება, რაც გულისხმობს იმას, რომ პროექტის შეფასების ნაწილის არბიტრაჟს სრულად უზრუნველყოფს აღნიშნული ორგანიზაცია, რაც გვაძლევს იმის გარანტიას, რომ ჩვენ როგორც ownership-ში ან management-ში, ასე ვთქვათ, ჩვენ შევქმნათ საოპერაციო სრული პროცესინგისა და ორგანიზების მიმართულება, ხოლო ასე ვთქვათ, არ გქონდეს შესაძლებლობა რაიმე ფორმით ჩავერიოთ თუნდაც შეფასების, შერჩევის ან ინტერესთა კონფლიქტის ან აცილებების ნაწილში. აღნიშნული მიმართულება უნდა აკეთოს აუცილებლად ისეთმა ორგანიზაციამ, რომელიც იქნება საერთაშორისო გამოცდილების, იქნება მიუკერძოებელი და იქნება იმის გარანტი, რომ აღნიშნული მიმართულება და აღნიშნული ნაწილი, რაც ძირითადი ფასეულობა არის აღნიშნული დაჯილდოების, ჩავლის უმაღლეს დონეზე და იქნება დასავლურ ღირებულებებზე დაფუძნებული გამჭვირვალობის უდიდესი სისტემა შეფასების. ნიკოლოზ, როგორი იქნება ამ შემთხვევაში ონლაინ ხმის მიცემის წესები და თქვათ რა წონა იქნება ონლაინ ხმის მიცემას საერთო შეფასებაში? ჩვენ ასევე ჩავთვალეთ და ვიფიქრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია მომხმარებლის ხმა. თუ რას ფიქრობს მომხმარებელი? საბოლოო ჯამში ყველაფერი იქმნება მომხმარებლისთვის. ნამდვილად ესეა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ არ გამოგვერიცხა აღნიშნული კომპონენტი, რამე თუ მომხმარებელთა გამოცდილებაზე დგას ძალიან დიდი ნაწილი hospitality მიმართულებაში სტანდარტების ამაღლების. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მივცემდით თავს იმის უფლებას, რომ სრული გადაწყვეტილებების ნაწილში, ასე ვთქვათ, 20%-ზე მეტი ქულა მიგვენიჭებინა აღნიშნული მიმართულებისთვის, რადგან თანამედროვე სამყაროში არსებობს ფროდის რისკები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთანხმდით, რომ 80-20-ზე პრინციპით გაიყოს, რაც იმას ნიშნავს, რომ 80% იქნება საერთო შეწონილი ქულების შეფასებული ჟიურის უდიდესი და ძალიან პროფესიონალი ბორდისგან, რომელიც 40-ზე მეტი საქართველოს და უცხოელი ექსპერტებისგან შემდგარი გუნდისგან არის დაკომპლექტებული და უკვე 20% მომხმარებელთა ხმა, რომელიც დაიწყებს, ასე ვთქვათ, გააქტიურებას სექტემბრის დასაწყისში და კულმინაციას მიაღწევს თვის ბოლოს. აქ უკვე ექნებათ მომხმარებლებს შესაძლებლობა, რომ უნიკალური ერთი ხმა მისცენ თავიანთ საკუთარ საყვარელ ბრენდს, რომელიც საბოლოო ჯამში შეფასდება 20%-იან ჭრილში. ნიკოლოზ, თქვენ გაქვთ ამბიცია, რომ ტურიზმის ეროვნული დაჯილდოება აღარ იყოს მხოლოდ დაჯილდოება და ეს გახდეს, ასე ვთქვათ, ერთიანი პლატფორმა სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიაში. აი ეს თემაც რო გავშალოთ ძალიან მინდა. ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება და ყოველდღიურად თუ არა ძალიან ხშირად საკუთარ თავსაც ვეკითხები, თუ რატომ ვარ მე დღეს აქ და პასუხები მაქვს ძალიან მკაფიო. პირველ რიგში ბატონ ერეკლესთან და ქალბატონ ელენესთან ერთად ვარ სულ თანხმედრაში ამ მიმართულებით და ეს არის სულისკვეთება, რომელიც გულისხმობს პირველ რიგში გააზრებას იმ პასუხისგებლობისა და იმ როლის თუ რა როლი და რა მნიშვნელობა აქვს თითოეული ქართველის ცხოვრებაში სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიას. სანამ სიტყვა ინდუსტრიას ვახსენებთ, ჩვენ ჯერ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი იდენტობის ნაწილი, ეს ჩვენი სულიერების ნაწილია, რაც შემდეგ უკვე მენეჯერული მიმართულებით შეგვიძლია უნიკალურ განუმეორებელ გამოცდილებად ვაქციოთ. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, თითოეული მოქალაქის DNM-ში ჩადებული რამ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სტუმართმასპინძლობაზე, ჩვენ ღრმად გვწამს იმის, რომ თითოეული სტუმარი არის ღვთისაგან ბოძებული და ამის შემდეგ უკვე მე ვხედავ პერსპექტივას და პოტენციალს, რომ აი ამ შეუფასებელ ღირებულებაზე დაშენებული აი ეს ინფრასტრუქტურა, გამოცდილება, ხარისხი და უკვე სტუმართმასპინძლობის ინდუსტრია ჩვენ შეიძლება და გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სოფლიო რუკაზე დავსვათ როგორც ერთ-ერთი უნიკალური და სუპერ სახელმწიფო აი ამ ტურისტულ რუკაზე. ეს არის ერთი ნაწილი, რაც მაძლევს იმის ფიქრის შესაძლებლობას, რომ ეს სწორ ადგილას ვარ და მეორე ალბათ ამას უწოდებდი უფრო
პატრიოტიზმს ამ ჩემი დარგის ნაწილში, რადგან მე ძალიან მიყვარს ჩემი სამშობლო და მე ვფიქრობ, რომ რაიმე ფორმით უნდა დაუბრუნო ჩემი პოზიტიური როლი იმისათვის, რაც მე მან მომცა. შესაბამისად, რადგან მე ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობ უკვე 12 წელიწადზე მეტია და ყოველთვის მქონდა იმის განცდა და მოთხოვნილება, რომ მე იმაზე მეტი მინდა გავაკეთო აღნიშნული ინდუსტრიისთვის, ვიდრე შეიძლება კერძო ბიზნესი იყოს, რომ ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ ადგილას მომიყვანა აი იმ წერტილების გადაკვეთის ზებუნებრივმა ძალამ, რასაც დღეს ჩემი იმპექტი ქვია ტურიზმის ეროვნულ დაჯილდოებაში. ესე შემოვიფარგლებოდი ამ ახსნა განმარტებით. ნიკოლოზ, აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ დღეს შენს გზაზე ტურიზმის სფეროში, მაგრამ მანამდე მინდა გითხრა, ესე რომ შევაჯამოთ, რა არის შენი მთავარი სათქმელი ამ პროექტით? ეს არის ჩემი პასუხი იმ პასუხისგებლობის მიმართ, რომელსაც სრულიად საქართველო და ჩვენი სტუმარმასპინძლობის ინდუსტრია უნდა იზიარებდეს და აცნობიერებდეს, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის 10%-ზე მეტი კონტრიბუტორი მიმართულება, რომელიც 9 მილიონზე მეტ ადამიანს ასაქმებს. ეს ერთი ინდუსტრიული გაგება და მეორე ეს არის შესაძლებლობა და ინვესტიცია, რომ სოფლიო რუკაზე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნის იმიჯი და ჩვენი ღირებულებები და სულისკვეთება წარვადგინოთ უმაღლეს დონეზე. ნიკოლოზ, შენ ახსენე დასაქმებულთა რაოდენობა ამ სექტორში და ხშირად საუბრობენ განათლების მნიშვნელობაზე, კვალიფიკაციის ამაღლების მნიშვნელობაზე. ამ კუთხით რა გეგმები აქვს პროექტს? ოდნავ შევაფასებ კიდევ ერთხელ განათლებისა და ხარისხის მიმართულება, დაჯილდოება. დაჯილდოება რას გულისხმობს თავის თავში და როგორ გვესმის ჩვენ დაჯილდოება? ეს არ არის დღე, სადაც ადამიანები მოდიან და იმარჯვებენ და მარცხდებიან. ეს არის სივრცე და ეკოსისტემა, სადაც ჩვენ აი ამ ერთობლივი სინერგიით ვახდენთ გარკვეული მაღალი სტანდარტების დაწესებას. ანუ ჩვენ რა ველს ვქმნით? ადამიანები და ორგანიზაციები აქ ახერხებენ, რომ წარმოაჩინონ თავიანთი საუკეთესო შედეგი წლის განმავლობაში. შემდეგ ეს ჯამური სინერგიული საუკეთესო შედეგი იქცევა გენერალიზირებულ სტანდარტად და საბოლოო ჯამში ეს გადაითარგმნება როგორც მეტრად, ეგრეთ წოდებულ ბენჩმარკად, რომლის მიმართაც ყველას უჩნდება საერთო სწორება. ანუ ფილოსოფიურად რას ვიღებთ, რომ ჩვენ ერთგვარი ფსევდო, ასე ვთქვათ, კონკურენციით, რომელიც საბოლოო ჯამში იმ ეკოსისტემას ქმნის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვიღებთ ამაღლებულ სტანდარტებს, განათლებულ სისტემას და ძალიან მაღალ დონეზე გადაყვანილ სტუმარმასპინძლობის ინდუსტრიას. თამასას ვაწესებთ. რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ერთია თუ რა ადევს ჩვენს DNM-ში სტუმარმასპინძლობის მიმართულებით, მაგრამ თუ ჩვენ ვერ შევთავაზეთ თანამედროვე სამყაროს ახალი, თანამედროვე და მაღალი სტანდარტების სერვისები და ინფრასტრუქტურა, ესეთ შემთხვევაში ჩვენ, ასე ვთქვათ, ან ერთფრთიანი, ასე ვთქვათ, ხომალდი ვიქნებით, რომელიც ვერ აფრინდება ფიზიკურად. ძალიან დინამიური არის დღევანდელ სამყაროში სტუმარმასპინძლობის სფერო. შენი აზრით, რა აკლია დღეს საქართველოში ტურისტულ ბიზნესს პირველ რიგში? პირველ რიგში ვფიქრობ, რომ აკლია ერთსულოვნება, თანასწორობა, ერთიანობა, სადაც ვლინდება გაგება და ფილოსოფია, სადაც ჩვენ მივხედავად იმ თანამედროვე კონკურენციისა, რასაც ასე ვთქვათ, ფინანსური სამყარო ქმნის. ჩვენ აღნიშნული მიმართულებით და ერთიანობით შეგვიძლია რომ გავაკეთილშობილოთ, გავაუმჯობესოთ ჩვენი საზღვრები, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ინდუსტრია და საბოლოო ჯამში აღნიშნული სინერგიული ძალით თითოეულმა კონკურენტმა და თითოეულმა აქტორმა მიიღოს უკეთესი და უფრო კონკურენტუნარიანი გარემო, რაც საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ უნიკალურ შედეგს, რასაც ქვია უკვე გაზრდილი ნაკადები, სტაბილურობა და უკვე გაზრდილი ეკონომიკა, რაც ჯამურად შემდეგ უკვე ითვლება ქვეყნის ეკონომიკაში. კი ბატონო, ნიკოლოზ, მე მაინტერესებს რა ღირებულების მომტანი არის ეს პროექტი მონაწილეობისთვის? რატომ უნდა მიიღონ სტუმარმასპინძლობის სფეროს ბიზნესის მოთამაშეებმა ამ პროექტში მონაწილეობა? პირველ რიგში ეს არის საკუთარი თავის მიმართ მადლიერებისა და დაფასების გამოხატვის შესაძლებლობა, თუ რა გავაკეთე მე წლიდან წლამდე, რა კონტრიბუცია შევიტანე ჩვენს ეკონომიკაში, რამდენად გავიზარდე, რამდენად კონკურენტუნარიანი ვარ
ამის დანახვის შესაძლებლობას აძლევს პროექტი თითოეულ მონაწილეს საკუთარ თავში. ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, ან ვერ ვახერხებთ, რომ გვერდიდან შევხედოთ, თუ როგორები ვართ, რამდენად ხარისხიანები ვართ, რამდენად კონკურენტუნარიანები ვართ და აღნიშნულ პროექტში მონაწილეობა პირველ რიგში გაძლევს ამ შეკითხვების დასმის შესაძლებლობას და შემდეგ ამ შეკითხვებზე შენ თავად ძემ პასუხებს და აქედან გამომდინარე გვერდიდან უყურებ ყველაფერს, საკუთარ ხარვეზებსაც ძალიან კარგად ხედავ. გარდა ამისა, შენი კონტრიბუცია შეგაქვს იმ დიდ სინერგიაში და იმ ფანჯარაში, იმ დიალოგში, რომელიც ესე ძალიან ჭირდება, აი დასაწყისშიც წინა შეკითხვისას ვახსენე, რომ ერთსულოვნება, ერთიანობა გვაკლია. ეს არის ფანჯარა, ეს არის ჰაბი და ეს არის ეკოსისტემა, სადაც თითოეული მონაწილის ჩადებული სინერგია ქმნის იმ დიდ ენერგიას, რომელიც განვითარების საწინდარია. არ აქვს მნიშვნელობა აქ ვინ არის გაამარჯვებული ან ვინ არის დამარცხებული, აქ სრულიად სხვა ფილოსოფიას ვატარებთ, რაც ფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში გრძელვადიან ნაწილში ძალიან მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს პოზიტიურად ჩვენი ინდუსტრიის განვითარებაზე. ასევე დაჯილდოება არის ძალიან კარგი საშუალება თვალის შეავლო, რას აკეთებენ შენი კონკურენტები. ხო? და რაღაც სწორი დასკვნები გამოიტანო აქედან. ცხადია. ისევ და ისევ მივდივართ აი იმ საერთო სტანდარტების განცდის დონემდე. ეს ხო ვერ იქნება ყველასათვის, ასე ვთქვათ, ხელშესახები და გამოტანილი რაღაცა ნიშნული, რომ აი ეს არის ზღვარი, სადაც ჩვენ უნდა მივაღწიოთ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თანამედროვე მენეჯმენტში ყოველთვის დათვლადი და გაზომვადია, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ვინ აწესებს და ვინ ქმნის აი ამ შეფასების სტანდარტებს, ერთია ეს საერთაშორისო გამოცდილებები და ის გლობალური მიღწევები, სადაც ჩვენი საერთაშორისო ბრენდები აღწევენ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ გვყავს ქართული ბიზნესი და ქართული აქტორები, რომლებიც არ არიან ჯერჯერობით გლობალური ბრენდების წარმომადგენლები და ქმნიან ქართულ ბიზნესს და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ამ საერთაშორისო ბრენდებთან ურთიერთობა და მეორეს მხრივ საერთაშორისო მოთამაშეებისა და ლოკალური მოთამაშეების ერთობლიობით შექმნილი ის მეტრი უკვე ქმნის იმის განცდას და ასე ვთქვათ სინერგიის შესაძლებლობას, რომ ჩვენ განვითარდეთ, ვისწავლოთ ხო ერთმანეთისგან და საბოლოო ჯამში ჩვენ ხომ ყოველდღიურად თანამშრომლობთ ერთმანეთთან. არ აქვს მნიშვნელობა ეს სასტუმრო იქნება, ავტომობილი იქნება, ტურისტული ორგანიზაცია იქნება, რესტორანი, მიმტანი თუ სხვა რამ. ეს არის ძალიან დიდი ჯაჭვი. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყველაზე დიდი, რომელიც ყველაზე მეტ ადამიანს აკავშირებს ერთმანეთთან და საბოლოო ჯამში ისევ იმ დნმ-მდე მივდივართ, რასაც სტუმარ მასპინძლობა ქვია. ნიკოლოზ, როგორ ხედავ პროექტის განვითარებას გრძელვადიან ჭრილში? პროექტის გრძელვადიან ჭრილში განვითარების ნაწილს რაც შეეხება, თავარი, რაც ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა და წელს უკვე დავიწყეთ ამის განხორციელება, ეს არის იმ ხედვის, ასე ვთქვათ, გაფართოება, რომ ეს აღარ იყოს ერთი დღესასწაული, ერთი დაჯილდოების დღე წელიწადში. ეს გვინდა რომ იყოს უწყვეტი პროცესების ციკლი, სადაც ჩვენ ყოველთვიურად ვიმუშავებთ იმაზე, რომ არ დაირღვეს აღნიშნული სინერგიის შესაძლებლობა. ეს იქნება ვორქშოპები, ეს იქნება რეგიონალური შეხვედრები, ყველა საჯარო და კერძო სექტორის ჩართულობა და საბოლოო ჯამში ეს არის ხო დიალოგში იბადება ჭეშმარიტება და ურთიერთთანამშრომლობაში იბადება განვითარება. სხვა შემთხვევაში კაცობრიობა ვერ მოიპოვებდა მოწინავე პოზიციებს და ვერ იქნებოდა მთავარი ორგანიზმი თანამედროვე სამყაროში. ამან მოგვიტანა თანამშრომლობის შესაძლებლობის განვითარება, მოგცა პროგრესის შესაძლებლობა და საბოლოო ჯამში დღეს აქამდე მოვედით. აქაც ზუსტად იგივე გვინდა გავაკეთოთ. საზღვრების გაჭრას და გარღვევას ხომ არ გეკმავთ, როგორც ვიცი, მსგავსი დაჯილდოებები არ არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. კი ბატონო, პირველ რიგში აღიარების ნაწილში მუშაობთ ძალიან ინტენსიურად, რომ აღნიშნულ პროექტში გამარჯვება გასცდეს საქართველოს ფარგლებს და აღიარების ინტერნაციონალიზაცია მოხდეს. სწორედ ამიტომ ჩვენ თანამშრომლობთ და ვურთიერთობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საერთაშორისო პლატფორმებთან, რათა გამოცდილება და მათი პროგრესი გადმოვიტანოთ და აქ გამარჯვება ნიშნავდეს მსოფლიო აღიარებას, შესაბამისად ამ მიმართულებით მივდივართ, რაც შეეხება რეგიონალურ განვითარებას, ამაზე ძალიან მალე გვექნება უკვე დაანონსებული სიახლეები. ძალიან საინტერესო არის. ნიკოლოზ, ეხლა ცოტა უკან დავუბრუნდეთ და ვისაუბროთ ტურიზმში როგორ დაიწყო შენი გზა.
ამ პროექტის მმართველი პარტნიორი ერეკლე მეფისაშვილი ასევე არის შენი ბიზნეს პარტნიორი და რომ მოგვიყვეთ, საიდან დაიწყო შენი და ერეკლეს პარტნიორობა და როგორ აღმოჩნდით ტურიზმის ბიზნესში? მადლობა. ჩვენთვის ძალიან სენტიმენტალური შეკითხვაა ეს, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან საინტერესოდ წარიმართა ჩვენი მოგზაურობა, რომელიც კავკასიის უნივერსიტეტში პირველ კურსზე დაიწყო, იგივე შემართებით და იგივე სულისკვეთებით. ჩვენ პრაქტიკულად პირველ კურსზე გავიცანით ერთმანეთი და იქვე აღმოვაჩინეთ, რომ მქონდა ძალიან დიდი სწრაფვა რაღაც დამოუკიდებელი გზის შენების მიმართ და ასე დაიწყო აი ამ ტურისტული ბიზნესის მშენებლობა. შემდეგ აღმოჩნდით საერთაშორისო პარტნიორების მოლაპარაკებების მაგიდაზე, საიდანაც მოხდა პირველი ინვესტიციების მოზიდვა ქვეყანაში ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულებით. შემდეგ კი უკვე ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, აღმოჩნდით მათ შორის ტრანსპორტის ბიზნესშიც, რომელიც მნიშვნელოვანი ჯაჭვი იყო აღნიშნულ ინდუსტრიასთან თანამშრომლობის, პრაქტიკულად ძალიან ბევრი კომპანია და ბევრი პარტნიორი მახსენდება, ვისთანაც ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს ურთიერთობები და პროცესები გვაკავშირებდა. სატრანსპორტო ნაწილი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიაში, იმიტომ რომ აკავშირებს ხო ერთი მხრივ ტურისტულ სააგენტოს სტუმართან, სტუმარს სააგენტოსთან და ამ ყველაფერს სასტუმროსთან მერე. და შემდეგ უკვე ქვეყანასთან. და აქ იყო ყველაზე დიდი გამოწვევა. აქ დავინახეთ პრობლემები, რომლის მოგვარებაც იყო ძალიან რთული და ძალიან მნიშვნელოვანი. არ აღიქმებოდა ტრანსპორტის ბიზნესი, როგორც რაღაც ერთიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, მიმართულებად, როგორც შეიძლება მაგალითად სასტუმროს ბიზნესი იყოს, რადგან სასტუმრო არის ინფრასტრუქტურა, არის მნიშვნელოვანი ერთიანი ინვესტიცია და აქ უფრო, ასე ვთქვათ, სხვა ჭრილში, ასე ვთქვათ, დიდ ბიზნესში განიხილებოდა აღნიშნული მიმართულება და ტრანსპორტში იყო პრაქტიკულად გაურკვევლობა, ქაოსი, არავით არის სტანდარტი მარტივი იყო entry ამ მიმართულებით და ალბათ ერთ კომპანიასაც კი ვერ ვიპოვით დღეს საქართველოში ტურისტულ ბიზნესთან დაკავშირებულს, რომელსაც ნეგატიური გამოცდილება არ ქონია ამ ინდუსტრიასთან თანამშრომლობის ნაწილში. აღარ ვისაუბრებ იმაზე თუ რა გამოცდილებები შეიძლება წაიღოთ საერთაშორისო მოგზაურებს და როდესაც ჩვენ აქ აღმოჩნდით დავინახეთ შესაძლებლობა, რომ აქ ბევრი რაღაცის მოგვარება და გადაწყვეტა შეიძლება და სწორედ აქ უკვე ჩდება ის ენერგია და ის გამოწვევებზე ორიენტირებული ხედვები, რაც დღეს უკვე აღნიშნულ დაჯილდოების ნაწილში გვადგება და ისევ იმ ფილოსოფიას ვიყენებთ, რომ ნებისმიერი გამოწვევა, ნებისმიერი პრობლემა ჩვენთვის არის შესაძლებლობა და ამ შესაძლებლობებით იბადება შემდეგ უწყვეტი პროგრესი. არ გავჩერებულ ვართ არასოდეს, ძალიან მნიშვნელოვან ინვესტიციებს ვახორციელებდით ამ მიმართულებით, ყოველთვის დიდ აქცენტებს ვაკეთებდით განათლებაზე. ჩვენ პირველი კომპანია ვიყავით, მახსოვს, როდესაც შევქმნით ჩვენი აკადემია, რომელიც განათლებაზე ზრუნავდა და ამზადებდა ჩვენს სტავს, მერე სხვა ადამიანებსაც ვამზადებდით და აქედან ყალიბდებოდა მოკლედ ის განცდა, რომ ვერასოდეს ვერ შეიცვლება მასობრივად და მასშტაბურად ქვეყანა, თუ აღნიშნული სინერგია სანთლის პრინციპით არ გაანაწილე და არ გაუზიარე ყველას, აი ეს შენი სულისკვეთება, რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაუმჯობესოთ ყველაფერი, რომ ჩვენ ვიყოთ შემდეგ კარგად. ნიკოლოზ, თუ სწორად მივხვდი, სტუდენტები იყავით, როდესაც ბიზნეს პარტნიორები გახდით? დიახ, პირველ კურსელები, ნულოვანი გამოცდილებითა და ნულოვანი კაპიტალით, მხოლოდ ენთუზიაზმით და რწმენით. მე ვიცი, რომ მხოლოდ ტურისტული ბიზნესი არ ყოფილა თქვენი საქმიანობის სფერო და COVID პანდემიის დროს თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველები, ვინც ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობები დაინახეთ. აი ამ თემებზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის თქვენი ეს ისტორია. პრინციპში რომ შევაფასოთ, რეალურად ყოველთვის ლოკომოტივი hospitality მიმართულება იყო ჩვენთვის უბრალოდ ინდუსტრიისთვის და მთლიანად საქართველოსთვის და მსოფლიოსთვის მოვიდა ეს გამოწვევა COVID-19-ს გულისხმობ, რომელმაც შეცვალა სამყარო COVID-მდე და COVID-ის შემდეგ. და განსაკუთრებით ტურისტულ სექტორს დაარტყა. აი თქვენ მაშინ დასაკეთებთ ახალგაზრდა ორი ბიზნეს პარტნიორი, საით მიდიხართ, რა გზები მოძებნეთ? ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს გავდიოდით, ამ პერიოდში ვახორციელებდით უახლესი ავტოპარკის მიმართულებით ინვესტიციების განხორციელების ეტაპზე ვიყავით, რომელიც ქმნიდა საქართველოში უპრეცედენტოდ განახლებული ფლიტის შესაძლებლობის არსებობას და
ერთადერთი რისკი, რაც შეიძლებოდა რომ ამ, ასე ვთქვათ, გარიგებას წინახდგომოდა, ეს იყო პრაქტიკულად ჩვენი ინდუსტრიის გაქრობას და ეს მოხდა. შესაბამისად, ჩვენ დავდექით გამოწვევის წინაშე თუ როგორ გადავარჩინოთ ჩვენი გუნდი, ჩვენი სტაფი, ჩვენი მიმართულება, ჩვენი ოპერაციები და ის მიზნები და ის ხედვები, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვნად და ინტენსიურად მივყვებოდით და აქ უკვე შემოდის ფორმულა ადაპტაცია, რომელიც ძალიან დაგვეხმარა გადარჩენაში. ჩვენ აღმოვაჩინეთ საკუთარ თავში, რომ თურმე თანამედროვე სამყაროში ერთ-ერთ კონკურენტულ უპირატესობად შესაძლოა განვიხილოთ ადაპტაციის, flexibility-ის მიმართულება და ჩვენ ვადაპტირდით, სრულიად გადავეწყვეთ ყველა ჩვენი ოპერაცია, გადავაწყვეთ იმაზე, რომ საქართველოში მაშინ რა საჭიროებებით შეიძლება ჰქონოდა როგორც სახელმწიფოს, ისე კერძო სექტორს და გახსოვთ ეს აქ უამრავი შეზღუდვა და უამრავი საჭიროება არსებობდა, ჩვენ პრაქტიკულად ყველა სერვისი დავფარეთ, გავხდით როგორც მწარმოებლები, ისე სერვისის გამწევები და ძალიან დავეხმარეთ მაშინ როგორც ჩვენს გუნდს გადარჩენაში და განვითარებაში, ისე ვფიქრობ, რომ საქართველოს დიდ ბიზნესებს და საშუალო და მცირე ბიზნესებს დავეხმარეთ მნიშვნელოვნად, რომ ასე ვთქვათ, გადარჩენილიყვნენ და შეუფერხებლად გაეგრძელებინათ ოპერირება. მახსოვს მაგალითად აი საქართველოში რომ ბრუნდებოდნენ ჩვენი მოქალაქეები, მაშინ ჯერ არავინ არ იცოდა კოვიდი რამდენად საფრთხის შემცველი შეიძლება ყოფილიყო და არასოდეს უკან არ დაგვიხევია. ჩვენ ვიყავით პირველები და ერთადერთები, ვინც დათანხმდა, რომ კი ჩვენ მოვემსახურებოდით ამ ადამიანებს და მოახდენდით მათ ტრანსპორტირებას და ასე შემდეგ. არასოდეს არც ერთ ეტაპზე უკან არ დაგვიხევია და რამდენიმე ფორმულა ჩამოყალიბდა რა, აქაც არ გაჩერდეს პრინციპი, წონასწორობა, ბალანსი, აქაც ისევ აი ამ არ გაჩერდესკენ მივდივართ, რომელიც გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ აი ეს ღრმა ფილოსოფიის შემცველ საკითხებს ვემუშაოთ და ჩვენი, ასე ვთქვათ, პოზიტიური როლი ავსახოთ სამყაროზე. ქართველებს მე მგონი განსაკუთრებით გვაქვს ეს კრიზისულ სიტუაციებში თვითგადარჩენის რეჟიმზე გადავდივართ და სწრაფად ადაპტირებას ვახერხებთ. ეს ალბათ პატარა ქვეყნებში განსაკუთრებულად გამომუშავებული გვაქვს, განსაკუთრებით ისეთ მოწყვლად ინდუსტრიაში და ისეთ სენსიტიურ ინდუსტრიაში ჩვენთვის hospitality და სტუმართმასპინძლობა ძალიან სენსიტიური სფეროა, გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი მოვლენა, იქნება ეს პოზიტიური თუ ნეგატიური, გლობალურად ყველაფერი ჩვენზე აისახება და აქ სწავლობენ ადამიანები ადაპტაციას. არ გვაქვს რაღაცნაირად უფლება იმის, რომ გავჩერდეთ და შევაგუოთ ბედს. ესე ანამდვილად არ უნდა გავჩერდეთ. ნიკოლას, მე მაინტერესებს როგორ ხედავ შენ საქართველოს სტუმართმასპინძლობის სფეროს მომავალს და როგორ ვისურვებდი რომ იყოს? მე ვისურვებდი რომ არ დავკარგოთ ღვთისგან ბოძებული აი ეს DNM-ი სტუმართმასპინძლობის აი ეს თითოეულ ქართველში არსებული სიყვარული, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ამას ჩვენ ვერავინ ვერ წაგვართმევს და ვიმუშაოთ იმაზე, რომ აღნიშნულ ღირებულებას დავაშენოთ ინფრასტრუქტურა, გამოცდილება, მაღალი ხარისხი და ჩვენ უბრალოდ მათემატიკურად არ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ არ აღმოვჩდეთ მსოფლიო ტურისტულ რუკაზე მოწინავე ლიდერ ქვეყნებს შორის და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თითოეულ ოჯახში შემოიტანს იმ სიკეთეს და ასე ვთქვათ, სტაბილურობას, რაც ესე მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკისათვის. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეული ადამიანი მაშინ არის ბედნიერი, როდესაც იკიგაიშია და ეს ჩვენთვის იკიგაი იქნება, როდესაც გავაკეთებთ იმ საქმეს, რაც ესე ძალიან გვიყვარს და რაც ჩვენი იდენტობის ნაწილია, გულისხმობ სტუმართმასპინძლობას და ამაში თუ წარმატებულ ბიზნესსაც ავაწყობთ, ეს იქნება ალბათ შესანიშნავი რამ. მსოფლიოში ძალიან დიდი კონკურენციაა დღეს ტურისტულ ბიზნესში, ხო? უამრავი ქვეყანა უამრავ ტურისტულ პროდუქტს თავაზობს მომხმარებელს, მით უმეტეს ციფრული ეპოქა არის, სხვადასხვა სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრი კონტენტი იდება და უჭირს მოკლედ მოგზაურს არჩევანის გაკეთება. როგორ ფიქრობ, საქართველომ რა უნდა შეთავაზოს ტურისტებს, როგორი ტურისტული პროდუქტები? საქართველომ უნდა შეესთავაზოს თანამედროვე ადამიანებს ის, რაც ყველაზე მეტად გვაკლია თანამედროვე სამყაროში. ჩვენ დავკარგეთ შესაძლებლობა, რომ დავიჭიროთ წამი და ვიგზნოთ თავი ადამიანებად. ჩვენ დრო აღარ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გავჩერდეთ. და ხანდახან დღეები ისე გადის,
ალბათ თქვენს გეკნებოდათ აღნიშნული გამოცდილება არაერთხელ, რომ თითქოს რაღაცა ავტომატიზირებულად მიმდინარეობს ჩვენი დღეები და ისე გადის დრო თითქოს ვეღარ ვამჩნევთ ამ ყველაფერს. ჩვენი სუბიექტური დროის აღქმა უნდა შევცვალოთ და ამის შესაძლებლობას იძლევა მოგზაურობა და იძლევა ისეთი მოგზაურობები, როგორიც საქართველოშია. ჩვენ ვართ მოგზაურობის ქვეყანა, ჩვენ ვართ კულტურის ქვეყანა, ჩვენ ვართ სტუმარ მასპინძლების ქვეყანა და აქ უდიდესი საგანძური იმალება და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უნდა გაუზიაროთ სამყაროს და შეუძლებელია, რომ ამაზე ვერ მივიღოთ უკავშირი პოზიტიური. თქვენ კითხეთ თუ რა მინდოდა რეალურად და როგორი მინდა რომ ქვეყანა იყოს და მე თავისუფლებას ვერ ვიბცემ რომ არ შევეხოთ ძალიან მძიმედ და ძალიან გულის დამწყვეტ საკითხს სრულიად საქართველოსთვის. მე მინდა რომ ბატონ თემურ უგულავას გარდაცვალების საკითხს შევეხო, რომელმაც ალბათ ისეთი შემოქმედებითი პროცესი აჩუქა სრულიად საქართველოს, როგორსაც ალბათ ვისურვებდი, რომ საქართველო იყოს მასშტაბურად ესეთი. ჩვენ არა, მე ალბათ ვერ უწოდებ მას ვერც ბიზნესმენს, ვერც ასე ვთქვათ, ანტრეპრენერს, ვერც მეწარმეს, მას პირდაპირ ალბათ დავარქმევდი შემოქმედს და თუ ესეთი შემოქმედებითი იქნება თითოეული ჩვენთაგანი, ან ოდნავ მაინც ასეთი, ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან პროგრესული ქვეყანა გვექნება, პროგრესული ინდუსტრია გვექნება და ვფიქრობ, რომ ბევრი რამ უნდა ვისწავლოთ და თემურის დაწყებულ საქმეს და მის გამოცდილებას აუცილებლად მჯერა, რომ გააგრძელებს ის დიდი გუნდი, ის ადამიანები, რა სიყვარულიც მათ გამოხატეს და რაც ქვეყანამ გულში ატარა ამდენი წლის განმავლობაში, ეს აუცილებლად გაგრძელდება და მინდა რომ ღრმა მწუხარებით და ასე ვთქვათ, დიდი პატივისცემით ვისურვო, რომ აღნიშნული დასაწყისი, რომელიც იდეაში ფიზიკურად დასრულდა, ის უკვდავყოფას პოვებს აიმ დაუსრულებელ ხედვებში და შემოქმედებით ნაბიჯებში, რომელიც თითოეული ადამიანის გულში და სულშია. ნიკოლოზ, ძალიან მომეწონა შენი შეთანხმება შემოქმედთან დაკავშირებით. ნამდვილად ასეთი ადამიანი იყო ჩემი გულწრფელი პატივისცემა მას და სამძიმარი მის ოჯახს და კოლეგებს. და ხო, ალბათ თემურ უგულავას შექმნილი ობიექტები ყველაზე კარგად ყვება თუ რა შეგვიძლია ქართველებს, რა თამასის აწევა შეგვიძლია, როგორი ესთეტიკის მქონე ობიექტები შექმნა შეგვიძლია, რომელიც ძალიან საინტერესო არის უცხოელებისთვის და მაღალი რანგის სტუმრებისთვის. დიახ, აქ მივდივართ ისევ, რომ რა შევთავაზოთ, ჩვენ გვინახავს არაერთი თვალ გაბრწყინებული უცხოელი ადამიანი, რომელმაც ექსპორტზე გაიტანა ის გამოცდილება, ის ქართული გამოცდილება, რომელიც შექმნა ბრუმსმა, სტამბამ, ლოლიტამ და ასე შემდეგ. ეს არის სწორედ ის ქართული თანამედროვე საქმე, გულით და სულით გაკეთებული, როგორცაც ვისურვებდი სრულიად საქართველოში. ნიკოლოზ, და ბოლო შეკითხვამდე ძალიან ლოგიკურად მივედით. მე მინდა გკითხო, შენ რა კვალი გინდა რომ დატოვო ქართული ტურიზმის სფეროში? რა გინდა თქვენ შენზე და შენს გაკეთებულ საქმეებზე? ამ ესეთი საუბრის და ესეთი ადამიანის შემდეგ მე გამიჭირდება რომ რაიმე ვთქვა საკუთარ თავზე, მაგრამ ბედნიერი და მოხარული ვიქნები თუ ამ ინდუსტრიაში, ოდნავ მაინც თუ ამაღლდება, ასე ვთქვათ, სტანდარტები და გარკვეულ პოზიტიურ როლს შეასრულებს აღნიშნული დაჯილდოება ამ მიმართულებით, ჩავთვლი რომ ჩვენი მისია შევასრულეთ და სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ აქ შემოვედით და მან ყველაფერმა მოგცა შესაძლებლობა, რომ ჩვენი სულისკვეთების პატარა ანარეკლი, ასე ვთქვათ, გაგვეზიარებინა ინდუსტრიისთვის. ნიკოლოზ, დიდი მადლობა. მე მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და მაყურებელიც კარგად გაიგებს თუ რა არის ამ პროექტის მნიშვნელობა, მისია, რისი თქმა გსურს ამ პროექტით. თქვენ უყურებთ Tourism Talks, გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოგრჩეთ შემდეგი ეპიზოდები.